ცხრატყვია ამოღებული, რომელიც დღეს პროკურატურაში პისტალეთისა და იმის თუ უნდა მოვიდეს დაყოთ. მე ყველაზე დიდი პრეტენზია მაქვს იმაზე, რომ გაქცეული არიან ამდენი წელწადი გადის. საერთაშორისო ეს არის გამოცხადებული და ვერც ადგილობრივი ის საფრთხე ჯავახეთისა და არც თბილისში მე ვიყავი, თხოვე, ნუ გეშინია, ნუ ყველა მივალა, ყველა მე პროკურატურა მოუნება, ნუ გეშინია მომძებნით, არა, აი იმაზე მაქვს მე. ეტირი ჩამოიყვანონ ერთი. Mereu caigeba cu la peri.